ძალიან აპარტამენტი იყოს, რომ აი მე დავიწყე, რა თქმა უნდა, რა, მანამდე ჩემამდე ციყვენ ბევრი კარგი ტიჩერი ან მასწავლებელი, რომელიც ასწავლდა ამ სტილს და მანამდე ციყო ვიღაც, ვინც აი რაღაც ვიდეოს უყურა, ფილმს უყურა, როგორც ვახსენეთ ინსპირაციისთვის და შეუბრა ცეკვა, მაგრამ მე ასე ვთქვი, ცი, რომ რაც ჩვენ ინდუსტრიაში ესეთია, რომ რაც ამერიკაში, დასავლეთში ან ცოტათ ევროპაში ხდება, ცოტა ვაგვიანებ, ცოტა 5-10 წელი ვაგვიანებ და მე ო, ოკეი, რა кай ყოფილა, მოდი, აბა გაიტრიანდო საქართველო. იდეაში ბოლო 7 წელი, შემიძლია თქვა 8 წელი, აი 8 წელს წინ დაიწყო ცოტა აღზევება, 10 წლის წინ, 12 წლის, აი ცოტა ხანია რა, აი მაქსიმუმ 1 დეკადა რა. და ის რა ხდება, რომ გინდა ფული ინდუსტრიაში რომ გავიჭერდეს, ხო, როგორც ყველა ინდუსტრია, ხო? ანუ სამწუხაროდ თავიდან ის არის ყო, რომ მოციკოვი იყო, მარტო მოციკოვი. დღესდღეობით გვიწევს ხოლმე, რომ ცოტა სხვა უნარებიც შევიწუსოთ. ანუ ცოტა მარკეტინგი მინდა, იმიტომ რომ ცოტა მეტი ფინანსური მხარე რომ მეტი დაინტერესება მოყვეს და მე უფრო და უფრო გამიტარდე, თორემ შემთხვევით ძალიან მაგარი ვიცეკო სამწუხარო რეალობა, როგორც არტისტისთვის, რომ ზამგარად შექმნა, თუ არავის არ ანახე და თუ ფინანსურად რამე არ გეკრება. თუ გაყიდე რა, მარტო. თუ გაყიდე, ხო, იჯდები სახში და შევა მაგარი არტისტი იყო და მეორე ეგეთი არის შეიძლება, მაგრამ არ გამოვა ის, რაც ვლაპარაკობთ, რომ აი ნაპერწკალი გაფართოვდა, აღზევება ამ კულტურის ჩვენთან და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობდი, რომ შენ კითხვაზე 10 წელს წინ დაიწყო ეს ცოტა ნიშნები რა, თორემ მანამდე ვიღაცები იქნებიან პატივსაცემი, ვინც მანამდე იყო, მაგრამ აი ვფიქრობ, რომ 10 წელს წინ დაიწყო ის, რაც ახლა არის დღემდე.